ანუ დღეს დამტკიცდა ის 60 ნაფიც საჯულის სია, რომელიც უნდა შეირჩეს სულ 14, 12 ნაფიც საჯული და 2 სათადარიგო და შესაბამისად ამ ნაფიც საჯულების მეშვეობით მოხდება არსებითი სხდომის განხილვა. ეს პროცედურა გავიარეთ, ასევე კითხვარი დამტკიცდა ნაფიც საჯულების, რა კითხვა უნდა დაესვა 300 ნაფიც საჯულს, რის საფუძველზეც უკვე ჩვენ დასკვნებს გავაკეთებთ, თუ რომელი ნაფიც საჯული გვინდა და რომელი არ გვინდა და ესე ვთქვათ, შერჩევის პროცესში დაგვეხმარება ეს ყოველივე.